ორშაბათიდან მოსწავლეების საკლასო ოთახებს უბრუნდებიან სასწავლო პროცესით 15 თებერვლიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით განახლდება რა რეკომენდაციების გათვალისწინება მოუწევთ სკოლებს და მოსწავლეებს. ამასთან დაკავშირებით დღეს განათლების სამინისტროში განმარტებები გაკეთდა. მინისტრის მოადგილის თქმით მე-12 კლასის მოსწავლეებისათვის პირბადი სტარება სავალდებულო იქნება. ამ ვალდებულებისგან მხოლოდ განსაკუთრებული საჭიროების მქონე მოსწავლეები გათავისუფლდებიან. ეკატერინე დგებუაძის ინფორმაციით 13 ქალაქიდან მოსწავლეთა 12%-მა სწავლის დისტანციურ რეჟიმში გაგრძელების სურვილი გამოთქვა, რაც შეეხება სკოლების მზაობას. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებები ვირუსის პრევენციისთვის საჭირო რესურსებისა და ინვენტარის მარაგით აღჭურვილია სკოლებში მოწესრიგებული და გამართულია სველი წერტილები და დაცულია სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები. ელი ქვეყნის ტერიტორიაზე, მათ შორის იმ სამ ქალაქში, რომელიც არის თბილისი, ქუთაისი და რუსთავი, სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში განახლდება. მე-12 კლასის მოსწავლეებისთვის სავალდებულოდ განისაზღვრა პირბადი სტარება. საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე თავისუფლდება პირბადი სტარებისგან. ყველა მასწავლებელი და ის ადმინისტრაციული პერსონალი, რომელიც სკოლაში მუშაობს, ტესტირება უკვე ჩატარებული აქვს და ეტაპობრივად ორ კვირაში ერთხელ ტესტირების პროცესი გაგრძელდება. საგანმანათლებლო დაწესებულებები აღჭურვილია ვირუსის პრევენციისთვის საჭირო რესურსებით. თბილისის, ქუთაისის, ზუგდიდის, თელავის, ესტაფონის, გარდამნის, ფოთის, მარნეულის, ბათუმის, ქობულეთის და გორის სკოლებს ეძლევათ შესაძლებლობა, რომ მშობელმა აირჩიონ დისტანციურ სწავლებასა და დასწრების სწავლებას შორის არჩევანი. საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებთან მიმართებაში არის გამონაკლისი, თუ ჩვენ საუბრობთ 13 ქალაქზე საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის ეს მომსახურება, ანუ დისტანციურ სწავლებაზე დარჩენის მომსახურება ვრცელდება საქართველოში არსებულ ყველა საჯარო სკოლაზე.